ოიდა ნანა, ოჰოი ნანა, წარბგახმილე დავალ დანა, საქართველო ჩემო დედალ, ჩემი სუფა გენაცვალა, ჩემი ყველა მწუხარებაც ქუხარებაც გენაცვალა, შენი სითქმის სიცოცხლისთვის ხიხაზიში კიდევ მდავარ, შენი ზეცი სიმაღლისთვის მარადიდში ვრამდავ ყავას, შენი რჯულის საჯილდაოდ წყალტას მეკრავ ზარებს მთავარს, ერთ ძირ ვენახს სულ გირგავდი, კვლავ დაგირგავ დღეს და ხო არაც? იდით გულე, იდით გულე, რომ ამ ფერი აჭარელი ხალხისა. ვახ, თქვენ გენაცვალეთ ჩვენთან. გაუმარჯოს და სამშობლოს, მადლობა ღმერთს, რომ ქართველები ვართ და ვისაც ქართველობა ცხვენია, ვაი იმას. ვინც საქართველოს პოზიტიური ენერგია შემოიტანეთ. ვინც საქართველოს ებრძვის, არც კი იცის რომ დამარცხებულია. გაუმარჯოს ჩვენს ჯიშს, განსაკუთრებულ მოდგმას, გაუმარჯოს ჩვენს დედასამებრ, საყვარელ დედასამშობლოს. ძალიან დიდი მადლობა აი ამ პატრიოტული მუხტის შემოტანისთვის. ჩვენ დიდ წარმატებას გისურვებთ და მომავალში გეპატიჟებით ასევე ამ სტუდიაში, რომ შედეგები ერთად შევაჭამოთ.